ის ორი პროცედურა, რაც ზაფხულში კანს გამოშრობისგან იცავს. პირველი პროცედურა ეს არის ბიორევიტალიზაცია, ბუსტერიზაცია, რაც გულისხმობს ჰიალურონის მჟავით ინექციას. ეს პროცედურა ღრმად ატენიანებს კანს და ზრდის მის ელასტიურობას. მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, რომ მზის ულტრაიისფერი გამოსხივება ძალიან ამცირებს ბუნებრივი ჰიალურონის რაოდენობას კანში, რაც იწვევს მის ნაადრევ დაბერებას. ამ ყველაფრის პრევენციისათვის ბიორევიტალიზაცია და ბუსტერიზაცია იდეალური პროცედურებია. მეორე მნიშვნელოვანი პროცედურა ეს არის მეზოთერაპია, რომლის დროსაც კანში შეყვავს პეპტიდები, ამინომჟავები, ანტიოქსიდანტები, რაც იცავს უჯრედს სტრესისა და პიგმენტური ლაქებისაგან. ასე რომ თუ გვინდა რომ ზაფხულში გვქონდეს ერთგვაროვანი, ერთფეროვანი, ჯანმრთელი, ბუნებრივი კანი, რეკომენდირებულია ჩავიტაროთ ეს ორი პროცედურა. თუმცა გასათვალისწინებელია ის, რომ ეს პროცედურები აუცილებელია ჩავიტაროთ მზეზე გასვლამდე 2-3 კვირით ადრე. აქვე შეგახსენებთ, რომ კლინიკა სორიზოში თქვენ შეგიძლიათ ჩაიტაროთ ნებისმიერი ინექციური პროცედურა. ამისათვის დაგვიკავშირდით ან მოგწერეთ პირად შეტყობინებაში.